კითხვები, რომლებიც მძევლებთან დაკავშირებით ჩდება, რა ეჭვები აქვთ გატაცებულების მშობლებს და რასყვებიან ისინი ჟურნალისტებთან. Მოხდა გატაცება ან გატაცების ინსცენირება, ამბობს ერთ-ერთი დაკარგულის მამა. Კითხვებს აჩენს ის ფაქტიც, რომ თავდაპირველად გავრცელდა ცნობა სოფელ ლაფანყურში დაკარგული ხუთი ახალგაზრდის შესახებ. Თუმცა უკვე დღეს ეს რიცხვი სახელმწიფო მედიის ცნობით ათამდე გაიზარდა. Უცნობია, რატომ არ ეძებდნენ ამ დრომდე დანარჩენ დაკარგულ ადამიანებს მათი ახლობლები და სად იმყოფებიან ამჟამად ისინი. Გავრცელებულ ვიდეო მასალაში ახალგაზრდები მხოლოდ წვერებიან ის შეარაღებული პირების შესახებ ყვებიან. ლაფანყურში ორდღიანი გაუჩინარების შემდეგ ნაპოვნი ახალგაზრდების სახლებში ჯერ კიდევ არ დაბრუნებულან. ადგილობრივები ყვებიან, რომ შეარაღებული პირების სოფლის განაპირას საქეიფოდ გასული ახალგაზრდების ძებნისას ნახეს, რის შესახებაც მესაზღვრეებს და პოლიციას შეატყობინეს. დევნის ოპერაციაც ამ შეტყობინების შემდეგ დაიწყო. ბაჟო, მოაბრუნეთ, წამოვიდეთ, შევატყობინეთ ამათ ეს მესაზღვრეები. წავიდნენ, დიდი მანქანი, თავისი მანქანა ყავთ. და ზა 9:00 საათში დარეკეს იქიდან, რაც იტრ ყველაფერი იგზია. Mere movida amis mere spetsnazi movida im mashine movida khuti makana da im sagamodan dghemde a ese gzeldeba modian da modian შვილის ადგილსამყოფელის შესახებ წირი ინფორმაცია აქვს ერთ-ერთი ახალგაზრდის მამას. მან დღეს შეიტყო შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაცია, რომ მისი შვილი მძევლად იყო აყვანილი. კარგად არის, არაფერი არ უთის, არც ეს ასნე ვაზნე 4-5 არიან კარგად. Parazit drugim tas, arafeli problemi mat. Sator gamoushu, sai raskebunobia. Ragatsa dagi tvilis shegadagzamlis ragatsa dakitkhis ragatsa iseni ragatsa problemi. Ara amas vimoe pikreba, ras es zarmoudgeni ragatsa mokhta chvesofas. კიდევ ერთი ახალგაზრდის ტატო ღაღოლიშვილის მამა კი აცხადებს, რომ არც გატაცება მომხდარა და არც გათავისუფლება. იმედია, და ღაღოლიშვილს მომხდარში არაერთი გარემოება აეჭვებს. ვერსიას მეტი გზაებნა და გამურიჩქულია. გამურიჩქულია, მსგავსი არ შეიძლება მომხდარიყო. მომხდა გატაცება. ან გატაცების ინსცენირება. უფრო სავარაუდოა მსგავსი. წასულები იყვნენ ბავშვები საზაფხულო ტანაცვლით. Просто битрутхот. Да, უკან დაბრუნდნენ ბატინკებით. დღის მეორე ნახევარში შინაგან საქმეთა სამინისტრომ გავრცელა ვიდეო მასალა, რომელშიც უცხების ინფორმაციით ძევლობიდან გათავისუფლებული ორი ახალგაზრდა ტყვეობის ფაქტს იხსენებს. შეხვდა რამდენიმე ადამიანი ავტომატით შეიარაღებული წვერებში და გითხრეს, რომ ვიყავით მძევლები და უნდა წავსულიყავით მათთან ერთად. მათთან ყოფნის დროს კაცრად გაგაფრთხილეს, თუ გაქცევა შევეცდებოდით მოკლავთ. იყო 15 ადამიანზე მეტი, ჰქონდათ საკმაოდ ბევრი შეიარაღება, ავტომატები, სხვა იარაღები. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, სახელმწიფო საზღვრის სიახლოვეს ახლაც მიმდინარეობს ანტიტერორისტული ოპერაცია. უწყებისვე განმარტებით 20 დივერსანტიდან 11 უკვე ლიკვიდირებულია. ქართველი ძალოვანების მხრიდან ოპერაციას 3 ადამიანი ემსხვერპლა.